მიჩინეთ 2015 საკონკურსო ცერემონიალზე აფხაზეთის სახელმწიფო ანსამბლი ცეკვებს. შეჯიბრი ყველაზე ლამაზ ჩინელებს შორის 17 ოქტომბერს ქალაქ ზუჰაიში ჩატარდება საკონკურსო ღონისძიებაზე, ასევე ნაჩვენები იქნება საქართველოში გადაღებული დოკუმენტური ფილმი, სადაც ქვეყნის ღირსშესანიშნაობები და კულტურა მაქსიმალურად არის წარმოჩენილი. ასევე ნაჩვენები იქნება ქართული ცეკვები, რომელიც ქართულ მოცეკვეებმა და კონკურსის მონაწილეებმა ერთად შეასრულეს. აფხაზეთის სახელმწიფო ანსამბლის 16 კაციანი ჯგუფი ჩინეთში დღეს გაემგზავრა. მონაწილეობას მივიღებთ მის ჩინეთის კონკურსის ფინალზე, რომელიც 17 ოქტომბერს გაიმართება, რომელსაც 250 მილიონი მაყურებელი ყავს. და ეს საქართველოსთვის ძალიან საინტერესო გამოწვევა, მით უმეტეს, როდესაც აფხაზეთის სიმღერებსა და ცეკვებს სახელმწიფო ანსამბლი მიდის.